შეზღუდული შესაძლებლობების ბაბის მქონე პირთა უფლებების დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით სპორტის სამინისტრო კვირეულს მართავს დღეს მარტყოფის პანსიონატის ბენეფიციართა მიერ შექმნილი ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა მოეწყო. წარადგენეს მუსიკალური ნომრებიც და სტუმრებს მათ მიერ დამზადებული ტკბილეულითაც გაუმასპინძლდნენ. ჩვენ აქტიური თანამშრომლობა გვაქვს მარტყოფის პანსიონთან, რომელთა მოსწავლეების გახლავან ეს ბავშვები, რომელთა ხელითაც მართლა საუბარი რაღაცებია გაკეთებული. მეთავა შევიძინე ეს ნამუშევრები. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ხალხმა იგზოს თავი სრულუფლებიან წევრად საზოგადოების. მოხარული ვართ რა ჩავატარეთ ასეთი ჩვენი ნამუშევრები და გვინდათ რომ ეს ჩვენი ნამუშევრები მოხმარდეს ლეიკებით დავადებულ ბავშვებს.